მოგესალმებით, მე ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ქაღალდისგან სურიკენი. <clears throat> ესე იგი, ჩვენ გვჭირდება ესეთი მათემატიკის ან ქართulis ან თაბახის ფურცელი. მე ეხა გამოვიყენებ მათემატიკის ფურცელს, რათა გავაკეთო. ესე იგი, პირველ რიგში ვაკეთებთ შემდეგ მოქმედებას. ამას კეცავთ შუაზე ზუსტად. აი ესე. არანაირი უზუსტობა არ უნდა იყოს. შემდეგ კიდე იგივენაირად კეცავთ. შემდეგ აი ესე გადმოვკეცოთ და შემდეგ ესე გავშალოთ და როგორც ხედავთ, აი ეს არის კუთხე, რომელზეც უნდა დავავდოთ თითი და ესე ჩამოვწიოთ ქაღალდი. შემდეგ ესე გადმოვატრიალებთ და იგივეს გავიმეორებთ. შემდეგ ამოვატრიალებთ ესე და გავაკეთებთ შემდეგ მოქმედებას. ესე იგი, აი ამას ვაკეთებთ აი ესე. შემდეგ აი ესე. რა ქვია, ამას არა აქვთ მნიშვნელობა ეს ბლაგვი გამოგივა თუ არა. მთავარია ეს იყოს სწორი, რადგან ესაა კუთხე. მერე გადმოვატრიალებთ და ზუსტად იგივეს გავიმეორებთ. შემდეგ ისევ ისე გადმოვატრიალებთ. როგორც ჩანს, <clears throat> გამოვიდა. ეხა ჩვენ გვჭირდება კიდე ერთი ესეთინაირი. მე რომ დრო არ დამეკარგა, გავაკეთე. ესე იგი, ეხა რას ვაკეთებთ? ეხა მთავარი ნაწილი. ამას რაც შეიძლება კარგად დავამაგრებთ. შემდეგ გავშლით რომელიმეს და ამას ქვემოდან, აი ამას ამოვუდებთ ქვემოდან ესე, აი ესე. აი ესე. შემდეგ აი ამას, რომელიც ქვემოდანაა ამოდებული, აი ესე გავაკეთებთ. შემდეგ აი ესე. შემდეგ აი ამას ავიღებთ და აი ესე გავაკეთებთ. უკაცრავად შემეშალა. მოდით ახლიდან გავაკეთოთ ესა. ესე იგი, როგორც თქვით, ესე ვაკეთებთ, შემდეგ ამას ქვემოდან ვუდებთ და ესე გავაკეთებთ. შემდეგ აი ამას აი ესე, აი ამ ორს გადმოვკეცავთ ესე და აი ამას აი აქ გავუყრით. შემდეგ იგივეს გავაკეთებთ აი ამაზე. აი ესე. როგორც ჩანს, სურიკენი გამოვიდა, აი ყველაფერი წესრიგშია. ნუ ეხა შეიძლება ეს ცოტა არეული სურიკენი, რადგან ფურცელი არ იყო კარგი, მაგრამ ისე კარგი ნამდვილად გამო. თქვენ შეგიძლიათ ეს თაბახის ფურცელზე გააკეთოთ, ან მერე შეგიძლიათ მიუმაგროთ მეორე. გმადლობთ ყურადღებისთვის.